Თბილისის საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები მერიისგან ცათამბჯენების პროექტის უკან გაწვევას მოითხოვენ. Საკითხი პარასკევის რიგარეშეს ხდომის დღის წესრიგში მხოლოდ დღეს ჩასვეს. Ლაპარაკია გახმაურებულ პროექტზე, რომელიც ლაგუნა ვერესა და აბრეშუმის ქარხანას მოიცავს. ოპოზიცია ხელისუფლებას სპეციალისტების იმ დასკვნებს ახსენებს, რომლის მიხედვითაც 13 ივნისის სტიქიის გათვალისწინებით ამ ტერიტორიაზე მასშტაბური მშენებლობა დაუშვებელია. Ცალკე კითხვები აქვთ იმ გარიგებასთან, რომელიც ივანიშვილის ქართუსა და ახალ მფლობელს შორის გაფორმდა. Კიდევ ერთი სიურპრიზი თბილისელებს. Დედაქალაქის ჩაბეტონების ხდომა წოდებულ განხილვამდე 48 საათით ადრე მერიამ საკრებულოში კიდევ ერთი სადავო პროექტი შეიტანა. ეს პროექტი ყველა მიცის და უმრავლესობა აკრიტიკებს. საკითხი ქართულ ფონდის ლაგუნა ვერესა და აბრეშუმის ქარხანას ეხება. ჩვენ მივმართავთ თბილისის მერიას და საკრებულოს, რომ გადაიდოს ამ პროექტის განხილვა იქამდე, სანამ სპეციალისტები ჯერ კიდევ მუშაობენ ამ ტერიტორიის შესწავლაზე. ოპოზიციამ სადავო პროექტს საგანგებო ბრიფინგით უპასუხა და განხილვის შეჩერება მოითხოვა. ეს არის ტერიტორია, რომელიც 2015 წლის 13 ივნისის სტიქიის დროს ყველაზე მეტად დაიტბორა. მდინარე ვერეს ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური კალაპოტი არის და აქ სპეციალისტებმა თქვეს, რომ აბსოლუტურად არანაირი მსგავსი მშენებლობის განხორციელება არ შეიძლებოდა. ვირთა მოედანზე ბიძინა ივანიშვილი დებს ორ ბომბს. თუკი ვინმე იკადრებდა და იფიქრებდა, ორი უდიდესი კოლექტორი გადის და სწორედ ეს იყო ის კოლექტორები, რომელიც გაიჭედა და რის გამოც დაიტბორა შემდეგ და დაიღუპნენ ის ადამიანები. დოკუმენტებში, რომელიც მერიამ წარადგინა, ვკითხულობთ, რომ ტერიტორიაზე ნაწილობრივ ვრცელდება მაღალი რისკის შემცველი გეოდინამიკური არეალი და ადგილს ღვარცოფი კვეთს. კვლევები კი, რომელიც პროექტს ახლავს თან, მთავარ კითხვებს ურბანული სატრანსპორტო თუ უსაფრთხოების მიმართულებით საერთოდ ვერ პასუხობს. საერთ გაუგება არის სატრანსპორტო კვლევა და შეფასება აქვს დადებული, თითქმის მხოლოდ და მხოლოდ 94 გამოკითხულთა შორის 94 კერძო ავტომობილის მძღოლი გადაადგილდება, რაც საერთო მობილობის 20% მირთა მოედანი არის ცენტრალური საცობის ბუდე და იქ ესეთი მძლავრი, როგორც საოფისი, ასევე კომერციული და სხვა დამხმარე ნაგებობების განთავსება არის ყოვლად დაუშვებელი. სანქცირებულ პირებთან არიან კავშირში ლაგუნა ვერესა და აბრეშუმის ქარხნის მომავალი მფლობელები. ბიძინა ივანიშვილმა ტერიტორია სულ ახლახან გაასხვისა. განაშენიანების გეგმით დამკვეთი საცურაო აუზის პირვანდელი სტატუსით აღდგენის პირობასაც დებს. თბილისის მერიც დაპირდა მოსახლეობას, რომ ლაგუნა ვერეს ბედის გადაწყვეტაში საზოგადოება ჩაერთვებოდა, თუმცა რეალობა სხვა განვითარებას აჩვენებს. ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიის მფლობელი გახდა მარიკა ვეროლაშვილი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ის უკან დგას მისი სიძე იგორ აბრამოვი, რომელიც არის სანქცირებული ალექსი აბრამოვის შვილი. და ალექსი აბრამოვი კი ყველასათვის ცნობილი ფაქტი არის, რომ საკმაოდ ახლო ურთიერთობაში იმყოფება ბიძინა ივანიშვილთან. მთელი ეს ორომტრიალი და მსჯელობა თითქოს საკითხის გარშემო, რა თქმა უნდა, არის ტყუილი და ილუზია. მსჯელობის იმიტაციასაც კი ვერ ახდენს საკრებულო დღეს და ფაქტობრივად ავტომატურ რეჟიმში ფიქსდება პროექტები, სადაც პოლიტიკური და კორუფციული ინტერესები. საკრებულოს დეპუტატები ქართული ოცნებიდან დღეს იზოლებულები გახდნენ, დუმილი დაერღვიათ. ურბანული კომიტეტის თავმჯდომარე პირდაპირ ამბობს, რომ სადავო პროექტებს მხარს დაუჭერს. აქ არის ჩამოთვლილი ყველა ის კვლევა, რაზეც ჩვენი ოპონენტები აპელირებენ, თუ რა უნდა განხორციელდეს. რაზეც იქნება დადებითი რეკომენდაცია, შესაბამის პროექტს წარმოადგენს შემდგომში დაინტერესებული მხარე. თუ რაიმე საუბარი არის, რომ ვიღაცას ასე ვთქვათ ეხმარება თუ პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებს, ხო? მარტივად შეიძლებოდა, რომ ეს პროცესი გაცილებით მალე დამთავრებულიყო. აბსოლუტური დამთხევაა, გულწრფელად მინდა გითხრათ. აუნთებს თუ არა საკრებულო ერთ სხდომაზე თავმოყრილ ყველა სადავო პროექტს ერთდროულად მწვანე შუქს. ეს პარასკევს გაირკვევა. იქამდე საკითხები ურბანული კომისიის სხდომაზე უნდა განიხილონ.